მეწარმეების გაძლიერებისა და მხარდაჭერის მიზნით აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ფინანსთა და ეკონომიკის მინისტრი თენგიზ ნასარიძე აწარმოეს საქართველოში სააგენტოს დირექტორ მიხეილ ხიდურელს შეხვდა. მხარეებმა არსებული სახელმწიფო პროგრამებისა და საერთო ინვესტიციების ფარგლებში აფხაზეთიდან დროებით დევნილი მეწარმეების მხარდაჭერის მნიშვნელობაზე ისაუბრეს. ყურადღება გამახვილდა მეწარმეობის, ინვესტიციებისა და ექსპორტის მიმართულებით თანამშრომლობის სამომავლო გეგმებსა და პერსპექტივებზე. ჩვენი ძალიან დიდი ინტერესია ამ სააგენტოსთან მჭიდრო თანამშრომლობა, ვინაიდან ჩვენი დევნილი მეწარმეებიც ძალიან აქტიურად არიან ჩართულები ამ პროგრამებში. განვიხილეთ სააგენტოს ხელმძღვანელთან პერსპექტივები ჩვენი თანამშრომლობის, საწარმოე საქართველოში პროგრამებში მონაწილე დევნილებს ჩვენ ვფიქრობთ შევთავაზოთ დამატებითი ბონუსები და ძალიან მოკლე ხანში ამ ყველაფერზე უფრო დეტალებში ვამცნობთ ჩვენ დევნილ საზოგადოებას. დარწმუნებული ვართ მომავალში დევნილებისთვის სამეწარმეო პროგრამებზე კიდევ უფრო მეტი წახალისების მექანიზმი გვექნება, რაც იმას ნიშნავს, რომ ავტომატურად გავზრდით მათ რაოდენობას.